ლუარის სწავლოს ადამიანო. შესაბამისად, თუ კი ჩვენ ძალიან ხშირად შეიძლება გავიგონოთ ესეთი ფრაზა, რომ აი რა დააშავა ამ ადამიანმა, რომ ასეთი განსაცდელები აქვს, რა დააშავა ამ ადამიანმა, რომ ეს განსაცდელი ისეთი მძიმეა, რომ ასეთი განსაცდელი არავის. როგორ წარმოგიდგენიათ, ღვთისმშობელმა რა დააშავა ეგვიპტეში გასაქცევად, რომ გაუხდა საქმე? დააშავა რაიმე? ან იოსებმა, მართალმა იოსებმა, რომელსაც ასეთი დიდი საქმე მიანდეს, რომ ის ფაქტიურად მასზეა მიბარებული ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი და ყრმა მაცხოვარი, ეგვიპტეში გასაქცევად აქვს საქმე. გონიათ, რომ დანაშაულის გამო არ არის ეს? დანაშაულის გამო ეს არის ის საღვთო განგებულება, რომელიც საღვთო განგებულებითაც ძალიან ბევრი რამ ჩვენ გვესწავლება, რომ მიუხედავად იმისა, ხარ ქრისტიანი და ცხოვრობ ქრისტიანულად, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამ ქვეყანაზე ყველაფერი მოწყობილი იქნება შენთვის, ყველაფერი გამართული იქნება შენთვის და როგორც შენ მოისურვებ, ისე იცხოვრებ. არავითარ შემთხვევაში განსაცდელები მაინც იქნება და ეს განსაცდელები იქნება შენი ბოლო ამოსუნთქვამდე, შეიძლება ესე ითქვას, იმიტომ რომ შეუძლებელია სხვაგვარად ამ ქვეყანაში, ამ დაცემულ პირობებში, ცოდვით დაცემის შემდგომ გულისხმობ რა ბუნებითაც ჩვენ ვართ, ცოდვით დაცემულ ბუნებაში ვიმყოფებით, შეუძლებელია ადამიანმა აქ იცხოვროს ისე, რომ ეს ყველაფერი გავდეს სამოთხეს და განსაცდელი მას არ ეწიოს და გაჭირვება მას არ ეწიოს. და ვიდრე არ გეტყვი შენ, რადგან სურს ჰეროდეს